აი მე დედაკა. გისმეთ ქალბატონო. ნუ აღელდებით პირდაპირ ეთერში ხართ, მოგესალმებით. გისმეთ ქალბატონო. გამარჯობათ, მოგესალმებით. მოგესალმებით. მე გაწუხებ მარტილის რაიონიდან. დიახ. დიახ. გაზის შეყვანის თაობაზე, სამი წელია ჩვენთან შეყვანილია გაზი. დიახ. ხოდა ზოგი 60% სარგებლობს და სხვა ვერა. დიახ. ამით რამდენჯერ მიმართეთ ადგილობრივ, რამდენჯერ მიმართეთ სამრედიას თბილისსაც, მაგრამ საშველია დაგვადგა. ანუ ესე იგი თქვენი სოფლის რაღაც გარკვეულ ნაწილში შემოსულია გაზი და თქვენთან აი რა დისტანციაზეა რა დიახ სოფელში კი არ არის მაგისტრალი ჩვენ ცენტრალურ გზაზე ვხოროთ და იქ არის დაყვანილი გასაგებია სახში არ არის შემოყვანილი ქალბატონო არა არა რამოდენიმეს არა რა ვიცი არ დაგვადგა საშველი რამდენი მოსახლეა თქვენნაირ დღეში დაახლოებით როგორ ვიცი, ჩემ ნაიწრეში იქნება ერთი იმ ახლომახლოში 1-12 ალბათ. დიახ. თქვენ როდესაც მიმართეთ, ეს იყო ოფიციალურად, ანუ გარკვეული წერილით მიმართეთ, თქვენ მარტო მიმართეთ? გარკვეული წერილით, რა თქმა უნდა, კი. გასაგებია. ესე იგი, კონკრეტულად როდის მიმართეთ გახსოვთ? რამდენჯერ და რა გამახსენებს მაგას, რამოდენიმეჯერ. და რა სკეობდებიან მიზეს იმისას, რომ თქვენ არ გაქვთ ეს? რა ვიცი, რაღაცას მიზეზობენ, ჯერ იყო და ის მთავრობა იყო, მერე მთავრობა მოვიდა, მერე თბილისში გამოვაგზავნეთ და იქნებაო და დემდეც ასე ვარ. რა ვიცი, აბა რაღაც რაღაცებს. ანუ კონკრეტულ მიზეს არ გეობდებია, რის გამო ჭიანურდება ან კონკრეტულ ვადებს, არც ვადებს არ გეობდებია. ამაზად გამოგვისტუმრებენ და ვართ ასე დემდე. გასაგებია. ბოლო წერილის ასლი ხომ არა გაქვთ ქალბატონო, ანუ რაც რითიც მიმართეთ. მე ახლა რომ თარიღი რომ ვიცოდეთ, კარგი იქნებოდა. ამში არ მაქვს, მაგრამ სამონათვალი გაკეთებულია, ყველაფერი აღნიშნულია და გასაგებია. მოდით ასე გავაკეთოთ ჩვენ. დიახ, კიდევ გაქვთ რამე? დიახ, ხომ კიდე რამოდენიმეს. დიახ. სამი მისამართ. ძალიან ცოტა დრო გვაქვს, ამიტომ ძალიან მოკლედ. ამწუწი ჩამოვაყალიბეთ. მოკლედ მარტილის რაიონიდან ხონამდე გეწოდინებათ ალბათ ტერიტორია. დიახ. 12 კილომეტრის მანძილზე არ არის მოსაცდელი, უბრალოდ მოსაცდელი არ არის. ეს მოსაცდელი ტრანსპორტის მოსაცდელი, ანუ ავტომობილის მოსაცდელი, რა თქმა უნდა. დიახ. მე ეს ლესულავეს უბანს ეხება ახლა, კონდიდელის ქუჩაზე ვცხოვრობ, ჩვენ და უბანი არის ელესულავეს. დიახ. ხო და აქ არის საგვარო სანიაღრე სისტემა, მოშლილია, ყოველ კიმაზე გადადის გზაზე. ყალი აქუჭებს გზას. სასახლებში უვარდებათ და ამდაგვარი რაღაცეები. გასაგებია, ქალბატონო, ასე გავაკეთოთ, ჩვენი კლევითი ჯგუფი, ასე ვთქვათ, უკვე მუშაობს თქვენ საკითხზე, დაახლოებით ალბათ ერთი კვირა მაინც დაგვჭირდება, რომ დავადგინოთ რამდენიმე საკითხი აქ და აუცილებლად დაგიკავშირდები. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. კეთილი, ჩვენ ერთი კარგი ამბავი გვაქვს, თუ გახსოვთ, გუშინიყო, ხო? თუ არ ვიცი. გუშინ ვაჩვენეთ ჩვენს ეთერში ახალგაზრდების ჩადაწერი, ესეც საკმაოდ ძველი ჩადაწერი იყო, იმიტომ რომ ხაბე იყო გაკეთებული მობილური ტელეფონი, ცერედადას მღეროდნენ ახალგაზრდები და ჩვენმა კოლეგამ გადაიღო არტარიადან ხუნძარიამ და ვიდეოს გამოეხმაურა ერთი ხუთი ახალგაზრდა აღმოჩნდა რომ ყოველას ვიღაც ახლობელი მაინც გვიყურებს ზოგის ძმა ზოგის მეგობარი და აღმოჩნდა რომ ეს არ არის რომელიმე კონკრეტული ანსამბლი ეს არის მეგობრების ჯგუფი რომლებს მათ უბრალოდ ერთი გოგო დასთვის შეასრულეს ეს სიმღერა და დაარჩენები დაეხმარეთ მოკლედ მაგრამ ძალიან პროფესიონალურად მეგობრებო გააგზელეთ სერენადების სიმღერა ამიტომ შეგიძლიათ გამოიყენოთ მობილური აპლიკაციები, ვიდეო გადაიღოთ და გამოგვიგზავნოთ და შეიძლება არ ვიცი, სერენადის კონკურსიც კი მოვაწყოთ ჩვენს გადაცემაში.